ასე იგი მსოფლიო დიდ ეკრანებზე ძალიან მალე იხილავს ველოდები ძალიან მოუთმაკი ატარებს პრადას მეც ველოდები როგორია განწყობები აბა გამაგრილებს ბილეთების მოძიება რო ვცადეთ მარტო ხაშურში იყო დარჩენილი და მეგონი იქაც აღარ იქნება და ამიტომ დღეს გავივდიდი ცოტა მერე იმას ვიზავთ რა ქვია შევიძენთ და კარგი იქნება ისე რომ დავგეგმოთ ესე გასვლა არა ბევრად დამბეჭდავი ამ ფილმს. კარგი, მოკლედ სწორედ ამ ფილმის ირგვლივ, უფრო სწორედ იმ ქალბატონების ირგვლივ უნდა ვისაუბროთ, რომლებიც მთავარ როლებს ასრულებენ, მით უმეტეს მსოფლიო საკულტო ფილმის ეშმაკი ატარებს პრადას მეორე ნაწილის გარშემო ნამდვილად ტრიალებს ახლა და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ამ ყოველდღიური რუბრიკის ფარგლებში იმ ქალებზე მოგიყვეთ, რომლებმაც ეს კინოსურათი ნამდვილ შედევრად აქციეს. Meryl Streep და Anne Hathaway მათი ისტორია მხოლოდ წარმატებული როლების ერთობლიობა ნამდვილად არ არის ის არჩევანს რისკებსა და იმ რთულ გადაწყვეტილებებზე აერთიანებს რომლებმაც ისინი ძლიერ ქალებად ნამდვილად წარმატებულად აქციეს სხვადასხვა ეპოქაში განსხვავებული გზებით მაგრამ ერთი მიზნით საკუთარი შესაძლებლობების ბოლომდე გამოყენებით ორივემ შექმნა ის მემკვიდრეობა რომელიც დღეს უამრავი ადამიანისთვის მართლაც რომ შთაგონების წყარო არის კი ბატონო ნამდვილად ასეა Mary Louise Streep-ის გზა ნიუ-ჯერსიდან იწყება არტისტისა და ფარმაცევტის ოჯახში დაბადებული პატარა გოგონა ბავშვობიდანვე მიზან დასახულობით გამოირჩეოდა. როგორც მსახიობი იხსენებს, თავდაჯევრებულობა ყველაზე მეტად დედის სიტყვებმა შემატა, რომელიც ხშირად ეუბნებოდა ხოლმე. Meryl, ყველაფრის გაკეთებას შეძლებ. თავარია ეს მოინდომო, მაგრამ თუ იზარმაცებ, ცხოვრება გვერდს ისე ჩაგივლის, ვერც კი გაიგებო. ყველაზე მეტად მუსიკა, განსაკუთრებით კი ოპერა იზიდავდა. ამაში ხელს ნიჭიც უწყობდა, თავიდან ამის კეთება ძალიან მოსწონდა მას, თუმცა ერთ-ერთი გამოსვლის დროს მივხვდი, რომ ვღეროდი იმას, რაც რისი შინაარსიც ბოლომდე არ მესმოდა. კი ბატონო, შესაბამისად არაფერს არ გრძნობდი და ამ სიტყვებით შთაგონებულმა Meryl Streep-მა ოპერას თავი დაანება კიდეც და ისეთი საქმის ძიება დაიწყო უკვე, რაც მეც შეგრძნებას მოუტანდა მას ცხოვრებაში. ასე აღმოაჩინა თეატრი და მთელი ცხოვრება მიუძღვნა კიდევ მას. და სანამ იქნებოდა, რომ არ ფიქრობდა მისი ფილმის ბედნიერება ეკრანზე თუ ვისაც პალიტრისთან რა პალიტრაც გააჩნია და ისე კეთებინა რაც არ მოსწონდა და ის პროფესია იპოვა ცხოვრებაში სადაც მართლა აი მოახერხებ ამ საკუთარი შესაძლებლობების ასპარეზზე გამოტანას. მოკლედ სწავლის საფასური რომ გადაეხადა მას, გავაგრძელოთ ეს ამბავი, მიმტანად და ასევე ბეჭდავად დაიწყო მუშაობა, თავიდან სპექტაკლებში მონაწილეობდა, შემდეგ კი მისი ნიჭი უკვე რეჟისორებმაც შეამჩნიეს. კი ბატონო, კარიერაში პირველ ნაბიჯებს დგამდა, როდესაც მის პარტნიორს ჯონ კაზალეს ფილტვის კიბოს დიაგნოზი დაუსვეს. მერილი სიცოცხლის ბოლო წუთებამდე საყვარელი მამაკაცის გვერდით იყო ჩემს ცხოვრებაში არასდროს მინახავს ისეთი ერთგულება ერთი ადამიანისგან, როგორც ჯონსა და მერილს ჰქონდათ, მისი სიყვარული ამ კაცის მიმართ უსაზღვრო იყო. ასე იხსენებს სწორედ ამ სიტყვებით რობერტ დე ნირო მათ ურთიერთობას. ოსკარის პირველი ქანდაკება Meryl Streep-ს კინოსურათმა სახელწოდებით კრამერის წინააღმდეგ მოუტანა. თავად Meryl Streep-ი კარიერაზე საუბრისას ყველაზე ხშირად ასეთ სიტყვებს ამბობს. ყველაზე დიდი ნიჭი, რაც ადამიანებს გვაქვს, თანაგრძნობის უნარია და მე ვეთანხმები ამაში ნამდვილად ასეა. მსახიობობა შესრულებაზე მეტია ეს ემპათიის ყველაზე დიდი და სუფთა ფორმა და ალბათ ეს პროფესია, რაც მსახიობობა ქვია, საოცრად არის შეფასებული აი ამ ერთი ფრაზით. სტრიპი სხვადასხვა ინტერვიუში ქალებს შთამაგონებელ ფრაზებს ხშირად უზიარებს ხოლმე და ეუბნება, რომ მათ საკუთარი თავის შეყვარება და მიღება უნდა შეწყო. თუმცა არასდროს დაუმალავს, რომ წლების განმავლობაში საზოგადოებაში დამკვიდრებული სტერეოტიპების გამო თავადაც უამრავ კომპლექსს ებრძოდა და სხვა შორის გაგიკვირდებათ და მასაც ჰქონდა დაბალი თვით შეფასება. კი ბატონო. და უფრო მეტიც დიდი ხნის განმავლობაში მას ჯეროდა, რომ მსახიობობისთვის ზედმეტად მახინჯი იყო. როგორც ის ამბობს, წლებთან ერთად საკუთარი თავის სიყვარული ისწავლა და ნეგატიურ კომენტარებს ყურადღებას აღარ აქცევს. ერთ-ერთ ინტერვიუში ის ქალებს ასეთ სიტყვებს ეუბნება და უზიარებს, შემირჩევა იქნება. ნუ დახარჯავთ დიდ დროს იმაზე ფიქრში,
გაქვთ თუ არა სრულყოფილი კანი, ან უნდა დაიკლოთ თუ არა რამდენიმე კილოგრამი. ქალებს ხშირად გგონია, რომ თუ უფრო ლამაზები ვიქნებით, მეტად შეგვიყვარებენ. ეს წარმოდგენა არის მცდარი. სილამაზე ადამიანს ნამდვილ მნიშვნელობას ვერასდროს მისცემს. ამიტომ მიფიქრეთ იმაზე, რა შეიძლება გააკეთოთ ცხოვრებაში, რომ დაგიმახსოვრონ და ბედნიერები იყოთ. მართლაც დიდებული სიტყვები. კი, ახასიათებს ამ ადამიანს საინტერესო და ძალიან დამაფიქრებელი ცხოვრებისეული ფრაზების, არ ვიცი, გამოცდილებების გაზიარება. ჰოლივუდის კიდევ ერთი გამორჩეული ვარსკვლავი Anne Hathaway 1982 წლის 12 ნოემბერს ადვოკატისა და თეატრის მსახიობის ოჯახში დაიბადა. მორიელი რო იყო, არ ვიცოდი. და შენ კიდე დიდად არ უფასებდი. აბა, იმიტომ რომ მორიელი ვერ დავინახე მე მასში. სხვათა შორის ძალიან მალე ახლა შევეხები ამ კინოსურათს, სადაც აღმოვაჩინე მე საერთოდ ეს მსახიობი, იმიტომ რომ თავიდან მის ნიშს მე ცოტა სკეპტიკურად ვუყურებდი, როდესაც გამოჩნდა პირველად ტელეეკრანებზე და აი შემდეგ ამას მოვყვები აუცილებლად იმ კინოსურათში, რომელშიც ვნახე, აი მახსოვს, რომ Hugh Jackman-ის და მისი აი ეს საოცარი ნაშრომი, როდესაც დავინახე, აი გავშრი, გავბოგნდი და მაშინ ვაღიარე ეს მსახიობი და მას შემდეგ ძალიან დიდი თაყვანისმცემელი ვარ მისი. მოკლედ მისი გადაცემაში სტუმრებებიც მინახავს, ისე ინტერვიუებიც და ძალიან მიყვარს და ძალიან ნიჭიერება გამოჩენის დღიდან ეს გოგო. მართლა დაფერთხილი აქვს თითქოს ნიჭიერებად. მოკლედ სახელი მშობლებმა გავაგრძელოთ მისი ისტორიაც უილიამ შექსპირის მეუღლის პატივსაცემად დაარქვეს და თურმე 8 წლის იყო, როდესაც თეატრში ვიქტორ ჰიუგოს წიგნის საბრალონის ამაზე გაამახვილეთ ყურადღება, მიხედვით დადგმულ წარმოდგენაში დედის შესრულება იხილა და სცენით მოკლედ მაშინვე მოხიბლულა Anne Hathaway, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ მკაცრ ოჯახში იზრდებოდა, თავიდან ოცნების განხორციელების შესაძლებლობა არც მიეცა. რამდენიმე სემესტრის განმავლობაში პოლიტიკურ მეცნიერებასა და ინგლისურ ლიტერატურას სწავლობდა, შემდეგ კი ბავშვობის ოცნების ახდენა გადაწყვიტა და კარგია, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო. ნამდვილად მსოფლიომ ის ფილმით პრინცესას დღიურები გაიცნო. უცხოური მედიის ცნობით, კასტინგის დროს კამიდან ჩამოვარდნილა, თუმცა ამ ბუნებრიობამ და მოუხერხებლობამ რეჟისორი გერი მარშალი მაშინ დაარწმუნა კიდეც, რომ Hathaway იდეალური მია თერმოპოლისი იქნებოდა და 2012 წელს დედის მსგავსად უკვე ეკრანებზე კინოსურათში საბრალონი ითამაშა და აი ეს არის ის კინოსურათი, რომელზეც მე მინდა გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ ვისაც არ გინახავთ, აუცილებლად ნახეთ და მე ვფიქრობ, რომ აი ამ მსახიობს თუ გინდათ გაიცნოთ მისი შესაძლებლობები, ამ კინოსურათში ნამდვილად გაიცნოთ. მე აქ აღმოვაჩინე, კი, ალბათ, ხო და აღმოაჩინა კი უკვე მსოფლიო კინო ინდუსტრიამაც და ნამდვილად დაიმსახურა ოსკარიც და აღსანიშნავია, რომ ამ როლისთვის მან 11 კილოგრამი დაიკლო. ჯერ არის საოცარი მიუზიკლი შესაბამისად, აი მართლა ძალიან შთამბეჭდავია და შეგიძლიათ Anne Hathaway-ის ხათრით თუ არა ისედაც უყუროთ. მართლა ძალიან ნაწარმოების ხათრით და მართლა ძალიან გაჯერებულია, ძალიან კარგი მუსიკალური კომპოზიციებით. წლების მანძილზე მსახიობს საჯარო კრიტიკისგან თავის დაცვა ძალიან ხშირად უწევდა ხოლმე და ხშირად ეუბნებოდნენ, რომ მისი კარიერა 35 წლის ასაკში დამთავრდებოდა, თუმცა Hathaway-მ ამ წნეხსაც გაუძლო და მაყურებელს არაერთი დასამახსოვრებელი შესრულება აჩუქა. ვფიქრობ, ადრე თუ გვიან აცნობიერებ, რომ ნერვიულობა მხოლოდ მნიშვნელოვანი საკითხების გამო ღირს, ამბობს მსახიობი ერთ-ერთ ინტერვიუში. როგორც თავად ამბობს, დედობა მისი ცხოვრება რადიკალურად შეცვალა და ბევრ რამეზე დააფიქრა. ახლა ბედნიერებას წვრილმანებში პაულო ფასი ამბობს, დღეს საკონტროლო სიით, ჩემი დღე საკონტროლო სიით იწყებაო, ხომს უნდქავს ჯამრთელად, ხომ უსაფრთხოა და თუ სამი დიახ მივიღე ამ კითხვებზე, მაშინ ჩემი დღის განწყობის გაფუჭება ნამდვილად ძალიან რთულია და გასაგებია მისი ეს დამოკიდებულებები და ნამდვილად დასაფესებელია კი შვილებთან მიმართებაში. Anne Hathaway 53 წლისაა, ის ისეთივე არაჩვეულებრივად გამოიყურება ახლაც როგორც ადრე და ცოტა ხნის წინ მან საზოგადოებას ძალიან მარტივი პატარა ხრიკი გაუზიარა, რომლის დახმარებითაც სახე ბევრად უფრო ახალგაზრდულად გამოიყურება. მათ შორის ეს ვიდეო სოციალურ ქსელში მეც შემო
მოხვდა და ამის შემდეგ მეც გადავწყვიტა რომ აი ზუსტად აი ამ ხრიკით გამეკეთებინა ერთ-ერთი ვარცხნილობა და კი ძალიან წარმატებულად დამეხმარა აი რაში ახლა მიხვდებით მოკლედ მსახიობი გვერდზე ორ პატარა ნაცნავს იკეთებს და შემდეგ მათ კეფაზე მჭიდროდ კრავს ხოლმე კი და მისი თქმით ამ ყველაფერს ლიფტინგის კანის გადაჭიმვის ასე ვთქვათ ეფექტი აქვს და სად იყო ენჰეთვე ლეილა აბაშიძე რომ ამას აკეთებდა ახლა გაჩერდით რა ასამობთ რაღაცა ალბათ ეხლა გაიგო ეს ეხლა გაიგო და ქალბატონი ლეილა ამით იყო რომ ესე შველის თვალები სადაც ხო ულამაზესი ქალბატონი იყო მაგრამ კიდევ ერთხელ რომ აი ამას აკროპრავდა ეს მთელი სახე რო ადიოდა ზემოთ და ის ვარსკვლავური თვალები რომელსაც არანაირით მის მოჭიმვა არ შეცვლი და სულ არ მოეჭიმათ ჯერ კი ძველი ხრიკებია ეს კი ვიცოდი მე ენჰეთვეიმდეც ანუ ჰოლივუდამდე ჩვენთანაც იყო ეგ ანუ ისეც არ არის მე ვცადე და საერთოდ გამარჯვება არც ის არის ჩვენ რომ ნამდვილი უთოთი თვებს ვილთოთ და შეგვიძლია ინოვაციათ შეუტანოთ ხო აქვე ისიც თქვათ რადგან ენჰეთვეის ვიზუალს შევეხეთ რომ მსახიობი დიდ მნიშვნელობას ჰიდრატაციას ანიჭებს თურმე და ის დღის განმავლობაში დიდი რაოდენობით სვამს წყალს ხოლო ძილის წინ 2 სუფრის ყოფს უმაღლესი ხარისხის ზეითუნის ზეთსო ამასაც მიირთმევსო და მისი თქმით ეს პროცედურა ორგანიზმიდან ტოქსინების გამოდევნას და კანის შეკრიდან განჯასაღებას უწყობს ხელს. თუმცა ენჰეთვეის თქმით ნამდვილი სილამაზე მაინც ბედნიერებაშია, რადგან ბედნიერი ქალი ამ ქვეყნად ყველაზე ლამაზია და ამაში ნამდვილად აი რაშიც ვეთანხმები ეგ არის. მეტი ვერაფერი ვერ მოძებნა ხელთ ჩასაჭირი. აი რაღაცები მაქვს ცალკე საუბრის თემა არის ეს რა ვაღიარებ რომ ძალიან ნიჭიერია რა თქმა უნდა ძალიან ნიჭიერი მსახიობი უბრალოდ აი ხო არის რომ აი შენი მსახიობია შენი მსახიობია ეგ ხო საკამათო თემა უბრალოდ მე რას ვამბობ მაშინ როდესაც პირველად გამოვიდა ტელეეკრანებზე მისი პირველი კინოსურათი აქ ნამდვილად ვერ დავინახე აი რაღაცა საინტერესო ქალი ან რაღაცა საინტერესო მსახიობი ან რითაც შეიძლებოდა რომ მას ადგილი დაემკვიდრებინა მსოფლიო კინოინდუსტრიაში მაგრამ აი შემდეგ უკვე საბრალონმა ქნა ეს ყველა გავიგე ესე იგი